نينوت ميداشي پوليس قاد اتسابيس ميزنيت قاچاغو بيس ادام قلالو بيساك مزيداك او بولي اكسي پيريس اخواتيس غونيس زيو بيس شپارده بازه اخل تيخيس رايونو لي ساسا مرتلو خود ساز مشجلوب دا تاك او بولبس شوريس ارترتي ارا سامتافروبا ارگانيزاتيس ارتولوو نبا سامرتليانو بيسكن خلمزغواني لي كتوان خمالاتزيا اما و ارگانيزاتيس قوپلي تانم شروم لبي اتخادبن رم خمالاتيس گان مومخداري ارگاه قويرو بياد رادگان ايگيت لبيس گان مولوباشي ارگانيزاتيس ساختس انگاربيس ميزنيت خشيرادي غينب دا სამთლად ასე დაყაჩაღებას და ადამიანის მკვლელობას არ ველოდებოდი, მაგრამ რაღაც თაღლითურ სქემებში და ეში რომ გაერეო და ეს ვიცოდი ზუსტად. ნაგლად ისე რომ ათასები და ათასხუთასები არ აქვს, ნამდვილად რამდენადაც მე ვიცი კონკრეტული პიროვნებისა. მიზერული თანხები სესხის სახით, რომლებსაც მე აღარ იქნებ და იმერ, მაგრამ აი რაღაცა ისე. ვერც ედავებოდნენ, იმიტომ რომ არასამთავრობოა. ხმალადეს ბრალი ჯგუფურ ყაჩაღობაში ედება. მასთან ერთად კიდევ ერთ ბრალდებულ ქალს დანაშაულის შეუტყობინებლობაში. დაკავებული 4 მამაკაციდან 3-ს ყაჩაღობაში ადანაშაულებენ, ერთს კი ყაჩაღობასა და მკვლელობაში. 4-ვე ბრალდებული მამაკაცი წარსულში მრავალგზის ნასამართლებია. ამიტომ აღკვეთის ღონისძიებად მათ პატიმრობა შეეფარდათ. პატიმრობაში დატოვეს ქეთევან ხმალაძეც. დანაშაულის შეუტყობინებლობაში ბრალდებული კი 5000 ლარის გირაოს სანაცვლოდ დარბაზიდან გაათავისუფლეს. მოსამართლის განმარტებით იგი უკანონოდ დააპატიმრეს. ველოდი რომ შუამდგომლობა დაკმაყოფილდებოდა, რაც შეეხება ბრალდებულის მიმართ გირაოს შეფარდების შესახებ, დასაბუთებულ განჩინებას მივიღებ, შევისწავლე და მხოლოდ ამის შემდეგ გადაწყდება საკითხი გასაჩივდება თუ არა გასაჩივდება. მოსამართლე განაცხადა, რომ ბარიკო იქნა დაკავებული უკანონოდ, ასე მეკავშირებს ასიჭი. ეს სასამართლო შეფასებაა და შესაბამისად განჩინებაში დასაბუთებას მთლიანად სრულად რომ გავეცნობით, ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას. დარბაზიდან გათავისუფლებული ბრალდებულის ადვოკატი კი აცხადებს, რომ მისი დათვის ქვეშ მყოფი სოციალურად დაუცველია და გირაოს უზრუნველყოფა გაუჭირდება. მისივე თქმით, ბრალდებული ბრალს ნაწილობრივ აღიარებს კიდეც. მას არ შეეძლო ფიზიკურად შეტყობინება გაეკეთებინა, იმიტომ რომ მას მობილური არ ჰქონდა, ის იყო სოფელში და ყველანაირად კონტროლდებოდა. იქ თუ იყო დანაშაული, იყო რაღაცა ჯგუფი და ჯგუფში ალბათ იყო შეთანხმება, რომ თუ ვინმე გაგვცემს, ალბათ შესაბამისი ზომები იყო, ან შეიძლება ასე იფიქრა მან თვითონ, რომ მე რო რამე ვთქვა, შეიძლება ჩემს მიმართ რაღაც ზალადობის ნიშნებს ჰქონდეს ადგილი და ამიტომ შიშის გამო ვერ თქვა. საქმის მასალების მიხედვით ნინოწმინდაში მომხდარი ყაჩაღობა ქეთევან ხმალაძის სახლში დაიგეგმა. რაც შეეხება მკვლელობას, პროკურორი ამბობს, რომ ეს იმ ბრალდებულს, რომელმაც ყაჩაღობისას ქალი მოკლა, დანარჩენებთან არ შეუთანხმებია, თუმცა შესაძლოა კვალიფიკაციის დაზუსტების შემთხვევაში, რომელიმე მათგანს ბრალი დაუმძიმდეს კიდეც.